ნინო გაჩეჩილაძე, წარსულში ჩემი მეუღლე. და თვით ზუზუ ბეჟაშვილი. საინტერესო დასაწყისია უკვე, ესე გვაქეთ, რომ ნაგა რუსულად შეიძლება ხო? კი, რა თქმა უნდა, ჩვენთან ყველაფერი შეიძლება. ნაგა ბიშაივში რა. ხო, უკვე ბევრი მოგვეთხოვება. ხო, ბევრი მოეთხოვება. ცაპასუხისმგებლო. კი, უდავოდ ეს ადამიანები იმსახურებენ ამგვარ მოპყრობას ჩვენი მხრიდან. მე დარწმუნებული ვარ თითოეულ ჩვენ მაყურებელსაც ეს ხალხი ძალიან უყვარს და თან ჩვენი პირველი გადაცემის და პრინციპში თქვენი ერთად ხილვაც მოენატრა მე მგონი, თქვენი. ჩვენი სამივე ერთად. მეც მომენატრა, მე. მეც მომენატრენ ეს ადამიანები. ჩემი ყოფილი მეუღლე. ბავშვებო. სხვათა შორის ხელცერიელები არ მოსულა მინდა გითხრათ. მაგრამ კოტემ ყველაფერი შეჭამა. ყველაფერი არ შემიჭამე, მაგრამ არაჩვეულებრივი შოკოლადი მოგვიტანეს. არ მინდა თქვენ შეგნებულად არ დავასახელებ, იმიტომ რომ კაი, შოკოლადი იქით იყოს და რა კაია თქვენთან. ხო. ბავშვებო, რას ფიქრობ? მოგილოცოთ უნდა ქვია. კი, უნდა მოგილოცოთ. მაგრამ იმდენად ის არის, არა არაჩვეულებრივი სახლია, ისეთი ახალგაზრდული. რო გადაცემას გილოცავთ, ეს მომენტი არ რამდენჯერ გვილაპარაკია, რამდენჯერ გვილაპარაკია და მოდი ახლა ვილაპარაკოთ. მოდი ვილაპარაკოთ ყველა. მინდა. ანუ ზუზუ აქ რა მოხდება ხო ხვდები მე და შენც გვილაპარაკე, ჩვენც გვილაპარაკე რომ აქ ვისაუბრებთ ყველაფერზე, რა გვაწუხებს, რა გვტივა, რა მოგწონს, რა არ მოგწონს. ტაბუ დადებული თემა არ გვაქვს. აბსოლუტურად თავისუფლად ვისაუბრებთ ჩვენს პრობლემებზე, მე ვგულისხმობ ახლა მსახიობების პრობლემებზე, ზოგადად ყველაფერზე და რა აი რა ხდება. ხო, კიდე რაც არის ძალიან მაგარი ჩემი აზრით, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი ესე კი არა, ანუ ყველას ვისაც აქვს რაღაც აქტუალური, რაღაც არ აქვს მნიშვნელობა ფეისია თუ ცნობილია თუ არ არის, ყველა შეუძლია მოვიდეს და ჩვენთან ერთად განიხილოს, გაგვიზიაროს და ერთად კარი არ იკეტება და შეიძლება ბევრად საინტერესო აღმოჩნდეს ვიდრე ფეისი და სტუმარი ხო. ის ნიჭიერი და ხო გამოჩნდება მერე და რა ვიცი, აი რას ფიქრობთ, რომ მე მგონი კაი წამოწყება არის პრინციპში მე მგონია რომ საუცხოო უნდა გავაკეთო. როგორც კი გავიგე ეხლა მას ესე ცოტა სერიოზული ვიქნები, როგორც კი გავიგე ეს. შენ და სერიოზული? ხო, უკვე რა შორს ვამბობ. გავიგე ეს რეალითი შოუ საქართველოში, არ ვიცი ეხლა ადრე იყო რაღაც ჯეობარი, მეობარი, ეგ სხვა თემაა, მაგრამ ეს არ არის, არ ყოფილა. ძალიან ახალია და არ გამკვირვებია, ანუ შენგან პირველ რიგში. და ზუზუს ყველაზე მაგარი კომენტი ჩანს იმიტომ რომ ეს სიტყვა არ მიყვარს, მაგრამ კრეატივი, ახალი სიახლე, ცოტა არაორდინალური ყველაფერი რაღაცა ეს გაითვალისწინეთ. სანამ იქ საქმე აქვს, მოდი გაქო. და არც გამკვირვებია, მაგრამ უბრალოდ ძალიან გამიხარდა. მე კიდე ძალიან მიხარია, რომ დღეს გამონახეთ დრო, იმიტომ რომ ვიცი რომ საგიჟეთი გაქვთ ორივეს და მოხვედით და მოიტყუე ხა, მოიტყუე, არა საგიჟეთი არ მაქვს, მე მგონი ნიჭი ის ვიცი რომ ახალი რამბებისთვის ემზადება და ახალი რამბებისთვის ხო ემზადებით მეც და ესეც. მოყვეთ იმ პროექტზე. ზუზუს მინდა. დავიწყოთ უკვე პროექტი. არა, ჯერ არ გავყიდეთ. ჯერ არ გავყიდეთ. აი. რას ფიქრობ, უფრო რას უნდა მივაწვეთ, მოდი ჟარგონს ვიხმარ, აი შენ რა გესი, აი საღამოთი რომ მიდიხარ, აი ძალიან დაღლილი ან პირიქით სახლში რო ხარ მთელი დღე და ჩართე ტელევიზორი, გადართე, გადმორთე, გადართე და უცებ გადმორთე პალიტრაზე. შენ ყუნდი ამ გადაცემაზე, რომელიც პალიტრა ტვ-ზე გადის. აი, უფრო რას გთხოვს? იცი რა არის, აი ხო მაინც რა არის ეხა არ რაღაც ვიტყვი ეს ხმამაღალი ნათქვამი, მაგრამ თავისუფლება არ გვაკლია ეხა არც ერთს აქ ვიძიე. ხო, რა თქმა უნდა. მაგრამ იცი რა მე რაც მაწუხებს, რაც აუცილებლად ვისაუბრებთ ამაზე და მინდა ეს რომ ვთქვა, მაგრამ არ მინდა რომ რაღაცა იმდენ დაგროვილია ჩემში, ცოტა ნეგატივი ეს პერიოდი, რომ არ მინდა რომ რაღაცა გამოვიდეს აზლობლენი რაღაცა არტისტები, აი ეგ არ, მაგრამ რა თქმა უნდა ამას ხო მე სიამოვნებით ვიტყვი, მაქვს ამის საშუალება და სიხარულით მოვედი ჯერ თქვენთან და მერე იმისთვის სათქმელად, რომ რაღაცა ჩვენ ბევრჯერ რაღაცა გვისაუბრია და მოდი გავაგრძელოთ. აუცილებლად, იმიტომ რომ მართლა ბევრი რამე გვაქვს სათქმელი და მე მგონი ვილაპარაკებთ კიდევაც, ხო, ხელს არაფერი არ გვიშლის რეალურად, აქ ვართ იმისთვის, რომ გახსნილად თავისუფლად ყველაფერი მიმოვიხილოთ, ვთქვათ, გავიხსენოთ, მომავალში გადიხედოთ, შეიძლება ყავაში ის მოვიყვანოთ ვინმე, ვინც ყავაში ჩახედვა იცის რა. მე ბავშვებს ველოდებოდი აქ ორივეს და აპირებენ დღეს რომ შემოგვიარონ. შემოგვივლიან და დაგვაქცევენ აუცილებლად ჩვენები. აა ხო, მე დაგვაქცევენ. ეს ხო ჩვენი ბავშვებმა უნდა დაგვაქცევენ.